ჯამბაზი ჯაჯუ. ჯაჯუ ჯიუტი ჯამბაზია. არავის უჯერებს. ამიტომ ის ჯადოქარმა დასაჯა. ჯადოსნური ჯოხი შეახო და ფერები წაართვა. ჯაჯუ ფერადი აღარ არის. ბავშვებს ვეღარ აცინებს. ამიტომ სულ მოწყენილია, ჯუჯღუნებს და ჯუჯღუნებს. ერთხელ ჯაჯუ ბაღში იჯდა. გვერდით პატარა ბიჭი მიუჯდა. გამარჯობა, მე ჯუნა ვარ, შენ? ჯაჯუ, დაიჯუჯღუნა ჯამბაზმა. რატომ ჯუჯღუნებ? ჯადოქარმა დამსაჯა. ფერები წამართვა. ჯუნას ჯაჯუ შეეცოდა. მოდი, მე გაგაფერადებ. ჯუნამ მოიტანა ჯამი, ფუნჯი და საღებავები დავიწყოთ. ჯინსი, ლურჯი, ჯიბეც, ლურჯი, ჯემპრი, მწვანე, თმა, ყვითელი, ცხვირი, მრგვალი და წითელი. ჯაჯუ გაკვირვებული იყურებოდა, ისევ ფერადი ჯამბაზი ვარ, ბავშვებს ისევ გავაცინებ. უცებ ჯაჯუმ ჯიბიდან ჯემის ქილა ამოიღო, ჯემის ქილა ჰაერში ააგდო და მაჯის საათი არ დაიჭირა, აი შენი ჯილდო..